ეს შენობა იყო პოლიკლინიკის შენობა, ამავე შენობაში განთავსებული ჩვენი დაწესებულება საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრი. არის ადგილობრივი თვითმართველობის დაწესებულება. ჩვენ ქვედა სართულზე გვიჭირავს 7 ოთახი. დაწესებულება ემსახურება ვაქცინების შემოტანას, ასეთრები მასალის შემოტანას რაიონში, ეპიდემიოლოგიის კონტროლს, ასევე ბიოლოგიური უსაფრთხოების პროგრამაში ვართ ჩართული, რომელიც ამერიკის თავდაცვის სამინისტროს მიერ ფინანსდება და ყოველ წუთიერი ინფორმაციას გადავცემთ. სულ ჩვენ გვაქვს რაღაც ინვენტარი დაწესებულებაში, რომელიც არ უნდა დაზიანდეს და პოლიკლინიკას შენობა ჯეო ჰოსპიტალის აშენების შემდეგ პოლიკლინიკა შეუერთდა ჯეო ჰოსპიტალს და შენობა გადავიდნენ ისინი დაცარიელ და დარჩა მხოლოდ ჩვენი დაწესებულება. შენობა აბსოლუტურად დაუცველია. უკან მხარეს კარებები არ ეკეტება, რამდენჯერმე დავლურსმეთ ჩვენ ეს კარებები, წინ ეკეტავთ კარებებს, მაგრამ აი ახლა ეს რამოდენიმე დღეა, დაახლოებით სამშაბათიდან მოთხშაბათიდან მასიურად დაიწყო მოსახლეობა შემოსვლა. ეს შენობა არის ეკონომიკის სამინისტროსი. მე იმავე დღეს როცა გავიგე, რომ მოვედი სამსახურში და შევიდა მოსახლეობა ზევითა სართულზე, გადაურეკე ეკონომიკის სამინისტროს საწარმოთა მართვის განყოფილების უფროს, რომელსაც ეკუთვნის ეს შენობა და ასევე გავაგებინებ დუშეთის გამგეობას. შენობა არის ამორტიზირებული. ეს ამ შენობის გარემონტება უნდოდა USAID-ს ტონულების შემოსაყვანად და მათმა ექსპერტებმა დაიწუნეს იმის გამო, რომ შენობა არის ამორტიზირებული. პოლიკლინიკის გადასვლის დროს აქ ლაბორატორიებში დარჩა ისეთი პრეპარატები, ისეთი ქიმიკატები, რომელიც შეიძლება ჯანმრთელობისთვის მავნე იყოს. არა გვაქვს სახლი, დახმარება გვჭირდება, რომ სახლი ქონდეს. ხოლმე მოგდო გადმოვედით აქეთ, რომ ვიყოთ, რომ გვინდა სახლი ქონდეს და გვეხმაროთ. მე ჩვენ ეს გვინდა. და ეს შენობა რო არის ამორტიზირებული, იცით? რა თქმა უნდა, ხედავთ და უნდა გავაკეთოთ. უსახლკ არ ვთავარ და მოხედავთ მაინც აქ რომ შემოვალთ, მივხედავთ, გავაკეთოთ. გაიგო, ყველამ გაიგო, რომ აქ ხალხი შემოვიჭერით და ჯერ არავინ არ მოსწრულა. და რო შემოვედით, ესე იგი არ გვაქვს სახლი, არ გვაქვს კარი და მოვედით იმიტო. ქირით ვცხოვრობ ზოგს, ავადმყოფი ოჯახის წევრი ხავ ზოგს, ვინ ზოგს, ვინ გამარჯვებული არიან ბენეფიციარები, სოციალური. ვარ სოციალურად დაუცველი ხალხი მყავს, პირველი ჯგუფის ინვალიდი, მეუღლე, არა მაქვს არაფერი აქ. რაღაცა თავშესაფარი ქონდეთ ხალხს. გაჭირვებული რო არ იყოს ადამიანი, აქ პოლიკლინიკის ძველ შენობაში მართლა არავინ შემოვა რა. აქ არიან უბინაოები და ქირით მყოფი ხალხი. არიან მრავალშვილიანი ოჯახები, მცირეწლოვანი ბავშვები ვისაცხავს და ინვალიდები, ინვალიდები. აქ შემოდის ყველაზე დაბალი ფენა. აი თუ ესე შეიძლება ეწოდოს ადამიანს გაჭირვებული. ბოლო წუთამდე რო არიყვე და ბოლო ჟამამდე გაჭირვებული, აქ მართლა თავმოყარების საკითხია, არ შემოხო. მე წარმოვადგენ ჯეო ჰოსპიტალს ამ შემთხვევაში. ჩვენ გადავეცით ეს ქონება. სამინისტროს და უნდა ნახოთ ახლა რა და როგორ არის დარჩენილი. არავითარი პრობლემა არ არის გამკეცებაზე და იმაზე, ვინაიდან შენობა ეკუთვნის ეკონომიკის სამინისტროს, მაგრამ ამ სახით ხო არ მიცემენ? შენობა ხონა გარემონტის გაკეთეს და მე დანაწილდეს ხო? ცივილურად ხონა გაკეთეს ყველაფერი. ანუ თვითონებურად არის ავარიული, ის ფლიგელი არის ავარიული, ვინ როდ დაიღუპოს ან რაღაცა მოუვიდეს, მე ატაკები ჩანგრეულია ქვემოთ. თვითონახება ვიზე იქნება. არა, ვიზე იქნება, ვინ შევა? გუშინ გავიგე რა, ეგრო შევიდნენ და ჯერჯერობით ვერ გაქცევთ ვერანაირ პასუხს მაგაზე რა. რა ირკვევა ალბათ ეგაც რა, იმიტომ რომ ახალი ისაა, ეხა მოხდა და არ ვიცი რა ზუსტად.